პირველად ვატარებ საქართველოს ეროვნული ნაკრები გუნდის სასწავლო საფრთხეს შეკრებას ქალაქურში. ჩვენი ფედერაციის და გორის ხელმძღვანელობის ერთობლივი ძალისმიერ შედგა ეს შეკრება ქალაქში, სადაც მრავალი მსოფლიო და ოლიმპიური ჩემპიონია გაზრდილი. ძალიან კარგ პირობებში გვიწევს ვარჯიში. წინ გვაქვს ცოტა მნიშვნელოვანი ღონისძიება, ევროპის ჩემპიონატი და იმედია, რომ ჩვენი გუნდი ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ღონისძიებაზე ხისეულად გამოვიდეთ. ადგილობრივები მაქსიმალურ პირობას გვიქმნიან იმისათვის, რომ შეკრებამ ჩატარდეს იდეალურ მდგომარეობაში. ასე რომ მადლობა მინდა გადავხატო მათ, გორის ხელმძღვანელობას, ჩვენ ფედერაციას და ყველას, ვინც გვერდში მიდგას ასეთი ლამაზი პირობების შექმნისათვის. მომზადებით ჩვენს ქალაქს, მშობლიურ ქალაქ გორში, ევროპის ჩემპიონატის დასკვნითის წინაშეკრება, მეტი და მეტი დაფასება ჩვენ სპორტს, მეტი და მეტი დაფასება ჩვენ ბიჭებს, მწვრთნელებს, რაიონებს და ასე შემდეგ.